გახდება თუ არა ახალი გამოძიების დაწყების მიზეზი აფხაზეთის საოკუპაციო ხასთან მეთაურის პისტოლეტიდან მოკლული ბექა რუსიას მობილურ ტელეფონში აღმოჩენილი სკანდალური ვიდეომასალა. შაბათის კურიერის მიერ გასაჯაროებულ კადრებში ჩანს, როგორ უსწორდებიან საგუშაგოზე ერთ-ერთ ახალგაზრდას და შემდეგ ხევში აგდებენ. ვიდეომასალა სავარაუდოდ სიკვდილამდე ცოტა ხნით ადრე თავად ბექა რუსიამ გადაიღო. შესაძლებელია თუ არა სწორედ ამ კადრებს ჰქონდეს მის სიკვდილთან კავშირი. კეთა ციცქიშვილია პირდაპირ ეთერში. კეთა, რა ვერსიებზე საუბრობს ადვოკატი? Я ჩვენ ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ რუსიების ოჯახის ადვოკატს, რომელიც ამბობს, რომ ჯერჯერობით მას არავინ დაკავშირებია ამ გავრცელებულ ვიდეო მასალასთან დაკავშირებით, თუმცა ის ფიქრობს, რომ აუცილებელია, რომ გამოძიება ამით დაინტერესდეს და ბექა რუსიას გარდაცვალების საქმე სწორედ მტკიცებულებად დაერთოს ეს მასალა. როგორც შენ აღნიშნე, ანუკა, შაბათის კურიერში გავრცელებულ ამ ვიდეო მასალაში, რომელიც ბექა რუსიას ტელეფონში რამდენიმე თვის განმავლობაში ინახებოდა, თლა ჩანს არა ადამიანური მოპყრობისა და წამების ფაქტები მეთაურის მხრიდან, რომელიც ერთ-ერთ წვევამდელზე ძალადობს. ფაქტობრივად უკვე სასამართლოშია და გამოდიება რა დინამიკაში ვერ მოგახსენებს, მაგრამ ფაქტია, რომ ეს საჯარო მასალა საკმარისია გამოდიება მოახდინა. ამ გასაჯაროებულ ვიდეო მასალას, რომელიც გუშინ შაბათის კურიერში გავიდა, უკვე მოყვა პოლიტიკური შეფასებები. ოპოზიციურ პარტიებში საუბრობენ იმაზე, რომ აუცილებელია დადგეს პასუხისმგებლობა არა მხოლოდ იმ ადამიანების, ვინც კონკრეტულად ძალადობენ მწვევამდელებზე, არამედ იმ ადამიანების, რომლებიც მართავენ ამ სისტემას. ისინი რეფორმის აუცილებლობაზე საუბრობენ. კაცოს რეაგირება საჭირო. პირველ რიგში უნდა დაისაჯონ ის ადამიანები, რომლებიც მონაწილეობას იღებდნენ წამებაში. ასევე რეაგირება საჭირო სახალხო დამცველის, ადამიანის უფლებების დამცველების და საქართველოს ჯარში მსგავსი ფაქტები ეს პირდაპირ ანგრევს საქართველოს უსაფრთხოებას და ასევე უნდა დაისაჯონ ის ადამიანები, რომლებიც პასუხისგებელი იყვნენ ქართულ ჯარზე, შინაგან ჯარზე, შინაგან განაწესზე, დისციპლინაზე და ამეთაურების შერჩევაზე, რომლებიც აწამებენ წვევამდელებს. ამ ხელისუფლებას აბსოლუტურად გაჩერებული აქვს თავდაცვის რეფორმირების პროცესი და ჩვენ ვახეთ, რომ თავიდან პროფესიულ ჯარზე გადასვლის ხედვიდან ჩვენ მივედით პირიქით პროფესიულ ჯარის გაფართოების ხედვამდე და თან აბსოლუტურად დაუსაბუთებლად ეს არ არის, რომ რაღაც გადაწყვეტილება მივიღე და ვიცით როგორი პროფესიული როგორი ჯარი გვინდა. და ჩვენ მიგვაჩნია, რომ პროფესიულ ჯარზე უნდა გადავიდეთ და ეს იყო დეკლარირებული ამოცანა და ეს პროცესი აბსოლუტურად შემოტრიალდა და ჩიხში შევიდა. აი ეს ხედვის არარსებობა და ზოგადი ატმოსფერო ჯარში რა თქმა უნდა წარმოადგენს სერიოზულ პრობლემას და არის მათ შორის მიზეზი იმისა, რომ აი აქამდე მივედით და რა თქმა უნდა ამ კონკრეტულ შემთხვევაზე ძალიან სერიოზული გამოძიება უნდა ჩატარდეს. ბექა რუსიას გარდაცვალებიდან დაახლოებით სამი თვე გავიდა და ამ სამი თვის განმავლობაში მის ოჯახს უფრო მეტი შეკითხვა უჩნდება. მთავარი ეჭვი იარაღთან დაკავშირებით არსებობს. თავიდან ოჯახს უთხრეს, რომ ბექა რუსია ცეცხლსასროლი, ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღით გარდაიცვალა, თუმცა შემდეგ უკვე გავრცელდა და დადასტურდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ გასროლა მოხდა მეთაურის ტაბელური იარაღით, რომელთან წვდომაც წესით წვევამდელებს არ უნდა ჰქონდეთ. Адлоба кета, ეს кета ციცქიშვილი იყო. ახალგორში